ზარდა ნათიალაძესთან ერთად საყოველმშვიდობის რამდენიმე წუთში თქვენ ნახავთ. სახელმწიფოს ქართული ჯგუფი იძულებითი მართვის რეჟიმში გადახავს, რას ნიშნავს აღსრულების ბიუროს გადაწყვეტილება. მე არ გამიკვირდება, რომ ხვალე მომიწვიოს თავის მართლება, რომ მე არავარ აქლემი. ზურვილები არ ემთხვევა შესაძლებლობებს და რაღაცა გაუგონარ დასრულებდებენ. რუსთავის საჯარო სკოლების დირექტორები ჩაქვის შემდეგ ბაზალეთზე. 600 ლარიანი პრემია და ღირსების ორდენები გუბერნატორისა და პრეზიდენტისგან. 17 სკოლის დირექტორები დაჯილდოვდა ღირსების ორდენით, გადაეცათ მათ ძალიან დამსახურებულად, რასაც ულოცავდა უსურებ, რომ იგივე წარმატებით გაეგზელებიოთ მოღვაწეობა. საბაჟოზე დატოვებული 8000 თეფში მაესტროს სატელიტური ანტენები დააყადაღეს. ყველაფერი მის იქითკენ, რომ ტელეკომპანია მოხდეს, ტელეკომპანია მაესტროს დისკრედიტირება, მოხდეს მთლიანად მის ქონების დაყადაღება და ტელეკომპანია მაესტროს ეთერის გათიშვა. თეფშებზე ნადირობა მეორე სერია ამჯერადპროკურატურის მოთხოვნით ტელეკომპანია მაესტროს კუთვნილი ანტენები დააყადაღეს. პროკურატურა ირწმუნება, რომ გამოძიებისთვის არსებული მასალებით კომპანია მაესტრო ელიტა ბურჯის დავალებით მოქმედებს, რომელიც თავის მხრივ ქართულ ოცნებასთან არის დაკავშირებული, თუმცა ამის დამადასტურებელი მასალები პროკურატურას ამ დრომდე არ გამოუქვეყნებია. საბაჟოზე ამ დროისთვის დაპატიმრებულია მაესტროს 8000-მდე სატელიტური ანტენა. პრობლემები ტელეკომპანია საბაჟოზე წუხელვე შეუქმნეს, როდესაც ტვირთმა თურქეთიდან საქართველოს ტერიტორია გადმოკვეთა. მაესტროს კუთვნილი 8000 თეფში საბაჟოზე ჯერ დოკუმენტაციის გადამოწმების მიზნით გააჩერეს, დღესაღამოს კი დააყადაღეს. სატელიტური ანტენების დააყადაღებასთან დაკავშირებით მოთხოვნა სასამართლოს მთავარმა პროკურატურამ გაუგზავნა. სატელევიზიო ანტენების უსასყიდლოდ გადაცემით ამომრჩეველთა მოსყიდვის ფაქტზე 2012 წლის 20 ივნის დაწყებული გამოძიების ფარგლებში დადგენილი იქნა, რომ პოლიტიკური ორგანიზაცია ქართულ ოცნებასთან დაკავშირებული კომპანია ელიტა ბურჯის ხელმძღვანელ პირთა დავალებით კომპანია მაესტრომ საქართველოში შემოიტანა დიდი ოდენობით ანტენები. მაესტროს ხელმძღვანელები ბრალდებას უარყოფენ. ილია კიკაბიძე პროკურატურის გადაწყვეტილებას აბსურდულს უწოდებს და აცხადებს, რომ ტელევიზიას ელიტა ბურჯთან არანაირი კავშირი არ აქვს. კომპანია ელიტა ბურჯთან, ტელეკომპანია მაესტროს არანაირი კავშირი არ აქვს. მითუმეტეს კომპანია ელიტა ბურჯის დავალებით მე არ მოქმედებ და ტელეკომპანია მაესტრო არ მოქმედებს. აქედან გამომდინარე აბსურდია ეს ბრალდება, რაც ეთეთს მემართა სასამართლოს პროკურატურა. მაესტრო პროკურატურის გადაწყვეტილების გასაჩივრებას ჯერ საქართველოში, შემდეგ კი სტრასბურგში აპირებს. იურისტები სამართლებრივი დავის დასაწყებად პროკურატურისა და სასამართლოს არგუმენტებს ელოდებიან. მე ბუნებრივია დაველოდები ჩვენ ადვოკატები და იურისტები შემდგომ დოკუმენტაციას, რა დოკუმენტაციით გაამაგრებენ და რა მტკიცებულებებით გაამაგრებენ პროკურატურა კონკრეტულად ამ, ასე ვთქვათ, მოთხოვნას და ყადაღას, მაგრამ ეს იმის მიმანიშნებელია სამწუხაროდ, რომ მოვლენები არასახარბიელო თვალსაზრისით შეიძლება განვითარდეს ტელეკომპანია მაესტრო. შე ყველაფერი მინის იქითკენ, რომ ტელეკომპანია მოხდეს, ტელეკომპანია მაესტროს დისკრედიტირება, მისი, ასე ვთქვათ, გაანგაჟირება და ასოცირება კოალიცია ქართულ ოცნებასთან, შემდგომში მოხდეს მთლიანად მის ქონების დაყადაღება და ტელეკომპანია მაესტროს ეთერის გათიშვა. ალბათ მაესტროს სატელიტური თეფშების დამონტაჟებას მთელი საქართველოს მასშტაბით აპირებდა. კამპანიის მიზანი მათი ტელემაუწყებლობის გავრცელება იყო. პირველი სატელიტური თეფში არხის გენერალურმა დირექტორმა რამდენიმე დღის წინ სიმბოლურად წეროვანში მცხოვრებ ოჯახს დაუმონტაჟა. ანტენების დაპატიმრების პარალელურად საქართველოს ჟურნალისტების დევნის ფაქტებიც მატულობს. ამჯერად სპეციალური რაზმის თავდასხმის ობიექტი მეცხრე არხისა და ინფოცხრის შემდეგ სტუდია GNS-ი გახდა. ნანალეჟავას საავტორო გადაცემას, რომელიც რეპორტაჟს სწორედ მედიის დევნის ფაქტებზე აკეთებს, ზესტაფონში რამდენიმე კამერა დაახვედრეს. ეგრეთ წოდებულ მედია ჯგუფზე გავლენა ვერც სახალხო დამცველის სპეციალურმა განცხადებამ მოახდინა. ისე უმოქმედოა სამართალდამცავი უწყება GNS-ის ჟურნალისტმა დღეს ინციდენტის ადგილზე პოლიციაც კი გამოიძახა, თუმცა საპატრულო სამსახურმა ჟურნალისტებისთვის პროფესიულ საქმიანობაში ხელი შეშლის ფაქტზე ოქმიც კი არ შეადგინა. საიდან მოგზანდებით? დაგირეკეს და დაგვეხმარეს, რომ გითხრეს და მოდითო, თუ რა სიტუაციაა? ბასილ და ბრუნდაშვილი ზესტაფონში ჟურნალისტურ საქმიანობაში ხელ შეშლის ფაქტებზე რეპორტაჟის მოსამზადებლად იმყოფებოდა, როდესაც მოვლენების ეპიცენტრში თავად აღმოჩნდა. მედია ჯგუფის წარმომადგენლები ჟურნალისტს 2 საათის განმავლობაში დაზიდავდნენ იმ ადგილას, სადაც პოლიციის განყოფილება მდებარეობს, თუმცა პატრულს რეაგირება არ მოუხდენია. მოვიდა 6 ოპერატორი, მოვიდა, მომიშურეს მიკროფონები, შემომივარდნენ კადრში და არ მომწეს მუშაობის საშუალება. ჩაერიენ ჩემდე, ჩემი რესპონდენტის საუბარში უხეშად და ცდილობდნენ, რომ მოეხდინათ სიტუაციის პროვოცირება. ჟურნალისტმა თავად გამოიძახა პატრული, მაგრამ შედეგი არც ამან გამოიღო. პოლიციამ ოქმის შედგენა დაიწყო, თუმცა მალევე გადაიფიქრა.
რა მოხლიჩედგა ისა? მოხლი არ შედგა, არა, პრესვია განცხადებული, რაც არ გამოცხადებს. არა, არც ერთი მოხლი არ უხდება. 154 მოხლი. კი ბატონო, იმიტომ არ კომედიაში ფენა მაცადე მაცადეო. ამ დროს მედია ჯგუფი წარმომადგენლების შემთხვევის ადგილიდან დაახლოებით 50 მეტრში იმყოფებოდნენ, თუმცა საპატრულო პოლიციის ეკიპაჟი ამ ფაქტითაც არ დაინტერესებულა. ბატონ დავით, მანქანები, რომლითაც ეს ადამიანები გადაადგილდებოდნენ 50 მეტრში გადა, რეაგირება სატო არ ახდენს. დიდი ბოდიში ბატონ დავით, კითხოს კი. თუ შეიძლება გენაცვლი, ინტერვიუს არ ვიზდები. საბოლოოდ პატრულს არც ოქმი შეუდგენია და არც რეაგირება მოუხდენია. შეკითხვაზე კი რატომ არ აძლევდა მედია ჯგუფი GNS-ის ჟურნალისტ მუშაობის საშუალებას, შემდეგი პასუხი მივიღე. ბეიჯი მანახე რა შენ, ბეიჯი მანახე. ხო ბატონო, ხო ბეიჯი რა. ბეიჯი მანახე. ისე რა თქმა უნდა, ბეიჯი მანახე. ჩვენგან თქვენს მიერ კითხვა. არის თუ არა ხელი შეშლა ჟურნალისტიკური სამსახურის საქმიანობის განხორციელებაში. ალბათ ჰქონდათ ისეთი სიუჟეტს ამზადებდნენ, რაც მათ აწყობდა, რასაც აძლევენ შეკვეთას ქართული ოცნებიდან და უბრალოდ არ უნდოდა თავისუფალ მედია ჯგუფს ჩვენ გადაგვეღო ის და გვეთქვა საზოგადოებისთვის, რაც არის მართალი. მეცხრე არხი, ინფო-9 და ახლა უკვე GNS-ი. ჟურნალისტებზე დევნის ფაქტები გაურკვეველი ჯგუფების მხრიდან უკვე ყოველდღიურ სახეს იღებს. დღეს ამგვარ ფაქტებზე განცხადება სახალხო დამცველმა გაავრცელა და ჟურნალისტებს პროფესიული სტანდარტებისა და ეთიკის დაცვისკენ მოუწოდა. რამდენად შეიძლება იყოს ობიექტური საზოგადოებრივი მაუწყებელი, რომლის სამეურვეო საბჭოს წევრი პოლიტიკურად ანგაჟირებულია? გიგან ასარიძე არასამთავრობო ორგანიზაციას ქმნის, რომლის ძირითადი დანიშნულება ბიძინა ივანიშვილის ანტირეკლამაა. ასარიძე შესაბამისი სარეკლამო რგოლების ტელევიზიის საშუალებით გავრცელებასაც აპირებს, თუმცა ბორდის წევრ სხვა ტელეკომპანიისთვის პროდუქციის შექმნა და გავრცელება ეკრძალება. საინტერესოა, ჩაერთობა თუ არა საზოგადოებრივი მაუწყებელი მისი სამეურვეო საბჭოს წევრის კამპანიაში, რომელიც კონკრეტულად ერთი პოლიტიკური სუბიექტის წინააღმდეგ არის მიმართული. საზოგადოებრივი მაუწყებლის სამთვალყურეო საბჭოს წევრი გიგან ასარიძე ბიძინა ივანიშვილს საქართველოს მყიდველად ასახელებს, თუმცა ბინაპირებს ოცნების ლიდერისთვის ქვეყნის მიყიდვას არ აკონკრეტებს. სამაგეროდ ზუსტად იცის ახლად შექმნილი ორგანიზაციის მიზანი. ჩვენ ვეწინააღმდეგებით ქართულ პოლიტიკაში ოლიგარქიული ფულის ხარჯვას. ჩვენ არ გვინდა, ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს დამღუპელი იქნება არა მარტო ქართული პოლიტიკისთვის, ეს დამღუპელი იქნება ქართული სახელმწიფოებრივი წინააღმდეგ მიმართული აქტი. რაც შეეხება ბრძოლის გზებს, ეს იქნება ფართო საინფორმაციო კამპანია. ნასარიძის ორგანიზაცია პოლიტიკური ვიდეორგოლების დამზადებას და მის სხვადასხვა ტელევიზიაში გაშვებას გეგმავს. საზოგადოებრივ მაუწყებელში განმარტავენ, რომ მას საზოგადოებრივი საქმიანობის უფლება აქვს, თუმცა მაუწყებლის შესახებ კანონის იმ პუნქტს მიკითხავენ, რომლის მიხედვით შესაძლოა მეურვეს ინტერესთა კონფლიქტი გაუჩნდეს. თუ ის არის ადმინისტრაციული ორგანოს თანამდებობის პირი და ასეთი გიგან ასარიძე არ გახლავთ, არის სხვა მაუწყებლის ან იმ პირის, რომელიც ახორციელებს ტელეპროდუქციის წარმოებას ან დამიწოდებას თანამდებობის პირი, წარმომადგენელი და ასე შემდეგ, არ გახლავთ. სამთვალყურეო საბჭოს ყოფილი წევრი ხაზს უსვამს, რომ ნასარიძის გადაწყვეტილება მაუწყებლის იმიჯზე უარყოფითად აისახება. ზოგადად აქ იკვეთება ინტერესთა კონფლიქტი, იმიტომ რომ შენ როგორც სამთავრობო საბჭოს წევრი უნდა იყო რაღაცნაირად მიუკერძოებელი. ხო არ უნდა ქონდეს შენი პირადი ინტერესი რომელიმე სხვა მაუწყებელში ან თუნდაც საზოგადოებრივ მაუწყებელში. არ შეიძლება ერთდროულად იყო მეთვალყურე და პროდუქციის შემქმნელი. ქართულ ოცნებაში ივანიშვილის საქართველოს მყიდველის როლში წარმოჩენას სახელისუფლებო ფანტაზიებს მიაწერენ. ეს არის ელემენტარულად ძალიან ტიპიური სახელისუფლო პროპაგანდის დაბალი დონის ნიმუში, აი რაღაც პრესაჯის, სუფთა პოლიტიკა და ესეთი რაღაც ასეთი ყვირალა ცილის წამებელი დაუსაბუთებელი ბრალდებების საფუძველზე, რომელსაც ახორციელებენ უკიდურესად ოდიოზური ადამიანები. საქართველო არ იყიდება საკუთარი თავის ვინმესთვის მიყიდვას გამორიცხავს და დაფინანსების წყაროდ შემოწირულობებს ასახელებს. აღსრულების ბიურომ ქართულ ჯგუფის აქციების იძულებით იმართვის რეჟიმში გადაყვანა მოითხოვა, რაც იმას ნიშნავს, რომ მალე ქართულს ქონებას სახელმწიფოს მიერ დანიშნული მმართველი განკარგავს. ის სარგებლობს მესაკუთრის ყველა უფლებით გარდა კომპანიის აქციათა გასხვისებისა. შეიძლება თუ არა სახელმწიფოს მიერ დანიშნული მმართველის მიერ ქართულ ჯგუფში მენეჯმენტი? ამის უფლება იძულებით მმართველს აქვს, თუმცა ჯერ ისიც არ არის ცნობილი, ვინ ჩაიბარებს ქართულს მართვას. ასევე გაურკვეველია, რა დროს მოანდომებს მმართველი ქართულდან 75 მილიონის ამოღებას, მხოლოდ დაკისრებული ჯარიმის გასტუმრების შემთხვევაში ბრუნდება ქართულს ქონება მის რეალურ მფლობელს. არშემდგარი აუქციონის შემდეგ ქართულ ჯგუფში სახელმწიფოს მიერ დანიშნულ მმართველს ელოდებიან. ელოდებიან იმასაც, რომ ახალი მმართველი, რომელმაც ჯგუფი იძულებით იმართვის რეჟიმში უნდა გადაიყვანოს, სააქციო საზოგადოებასა და ბანკში მენეჯმენტს სრულად შეცვლის. სასამართლომ უნდა განუსაზღვროს იმ მმართველს მოქმედების არეალიც, რომ არც ერთ საკანონმდებლო აქტი დეტალურად არ, ასე ვთქვათ, არა აქვს გაწერილი, არც ერთ საკანონმდებლო აქტში არ არის დეტალურად გაწერილი, რა უნდა აკეთოს და რა უფლებები აქვს ამ მმართველს.
კონტროლის პალატამ ცუცა და უარეშორის პირველი აირჩია. ასე მიიჩნევენ სააქციო საზოგადოების აქციონერები. მაშინაც კი თუ სახელმწიფო ქართულ ჯგუფის აქციების მისაკუთრებაზე უარს იტყვის, ისინი ყადაღის მოსახსნელად ჯერ ეროვნულ, შემდეგ კი საერთაშორისო სასამართლოში იდავებენ. საკუთრების უფლების დაკარგვის საფრთხეს არ ქმნის. მართვის უფლება მართველს არ ანიჭებს აქციების გაყიდვის, გაჩუქების, დაგირავების უფლება მოსიდებას. მაგრამ ანიჭებს აქციონერთა კრებაზე ხმის უფლებას და 60 წლის ბოლოს დივიდენდის მიღების უფლებას, რომელიც უნდა მიმართოს აღსრულების ეროვნული ბიუროს ანგარიშზე. ქართულ ჯგუფში ნათია მოგელაძის უწყებას იმ ეჭვთან დაკავშირებითაც უპასუხეს, რომელიც ბიძინა ივანიშვილისა და მისი მეუღლის ეკატერინე ხვედერიძის ანგარიშებიდან ნოდარ ჯავახიშვილის ანგარიზზე 6 მილიონი ლარის ჩარიცხვას და ამ თანხის კანონის გვერდით ავლით ხარჯვას უკავშირდება. თურმე სწავლობს ამ საკითხს და კი, მაგრამ საზოგადოებისთვის ვარ მოეფინა, ეს ისე ვერ ისწავლი და შეისწავლოს ბატონო და მიხვდება. არ ყოფილა არც ერთი შემთხვევა ჩემს პირად ანგარიშზე ბატონ ბიძინას ან ქალბატონ ეკას რაიმე მინიმალური მიზერული თანხაც კი ჩაერიცხოს. ეკონომიკის ანალიტიკოსებს უჭირთ იმის პროგნოზირება, თუ რა დროს მოანდომებს იძულებით დანიშნული მართველი ყადაღის თანხის 77 მილიონი ლარის ამოღებას. ხელისუფლება მოერიდება დიდხანს დარჩენას ქართულში, ქართულს პარალიზებას, რათა კიდევ უფრო მეტი პრობლემები არ შეიქმნას საერთაშორისო ასპარეზზე. ქართულ ჯგუფში იძულებით დანიშნულ მართველს მას შემდეგ დაელოდებიან, რაც მისი დანიშნვის შესახებ სასამართლოსადმი აღსრულების ეროვნული ბიუროს შუამდგომლობას დააკმაყოფილებს. ქონების იძულებით მართვის რეჟიმში გადაყვანის მიუხედავად საქართველოს ხელისუფლების ქართულ ჯგუფისა და პროგრეს ბანკის აქციონერებთან სამართლებრივი დავა საერთაშორისო დონეზე მაინცელის. უკანონოდ დააყადაღებული აქტივების გამო საარბიტრაჟო სასამართლოში სახელმწიფოს სახელით მოპასუხე წარდგომა იუსტიციის სამინისტროს მოუწევს. ლონდონის არბიტრაჟში განსახილველი სარჩელის მომზადება ქართულ ჯგუფის უცხოელმა იურისტებმა უკვე დაიწყეს. უკაკეთდება პროგნოზებიც. ბიძინა ივანიშვილზე დაკისრებული ჯარიმის ამოღების მიზნით ქართულ ჯგუფისა და პროგრეს ბანკის მიმართ ალტერნატიული საახსრულებო მექანიზმების ამოქმედება აქტივების რეალური მესაკუთრეების პოზიციას არცვლის. სარჩელი საერთაშორისო არბიტრაჟში მალე შევა. სამართლებრივი დავის განხილვის მოლოდინში ხელისუფლება ფიქრობს, რომ არბიტრაჟის გადაწყვეტილება სახელმწიფოს საწინააღმდეგო არ იქნება. მხოლოდ და მხოლოდ იმ შემთხვევაში მოხდება დისკრედიტაცია საქართველოში საინვესტიციო გარემოში, მაგალითად თუ კი გადაწყვეტილებები იქნება მიღებული პოლიტიკური ნიშნით. ქართულ ჯგუფის აქციონერებსა და საქართველოს შორის ლონდონში გასამართი პროცესის შედეგი ეკონომისტმა ლადო პაპავამ წინასწარ იცის. ექსპერტს ჯერა, რომ ბიზნეს გაერთიანების წინააღმდეგ მიზან მიმართულ უქმედებებში ხელისუფლება ქვეყნის სამომავლო ინტერესს შეგნებულად არ ითვალისწინებს. აქ არის კურსი ძალიან მარტივი. თუ ჩვენ არ ვართ ხელისუფლებაში, რა გინდა ის მოსვლა ამ ხელისუფლებას? ეს ყოველთვის ასეთი იყო ნაციონალების პოზიცია და დღეს ეს აშკარად იკვეთება ზუსტად ამ კონტექსტში. თავარია მათ უჯრო თვითონ იყვნენ ხელისუფლებაში ნებისმიერ ფასად. ხოლო თუ არ იქნებიან, ნუ ვინც იქნება იმანით ეხოს თავი. ქართულ ჯგუფისა და პროგრეს ბანკის მიმართ ამოქმედებულ სანქციებში უფლებადამცველები ქვეყნისთვის კიდევ უფრო საგანგაშო სიმპტომებს ხედავენ. ესეთი ნაციონალიზაცია ძალიან ვანდალური და ძალიან უკანონოა თავისი შინაარსით და წარმოშობს ძალიან საშიშ კითხვებს საერთაშორისო საინვესტიციო სუბიექტების მხრიდან იმ თვალსაზრისით, რომ შეიძლება თუ არა ქვეყანაში ინვესტირების განხორციელება, სადაც სახელმწიფო ახორციელებს აი ესეთ ვანდალურ აქტს, სხვის ქონებას, სხვის მაგივრად უკეთებს ნაციონალიზაციას. საარბიტრაჟო სასამართლოში კომერციული ტიპის დავების წარმოების პრაქტიკა ქართულ სახელმწიფოს უკიდურესად არასახარბიელოა. იურისტების ინფორმაციით 2000-ული საქმიდან მხარეთა მორიგებით მხოლოდ 2 დასრულდა. დანარჩენ შემთხვევებში კი სტატისტიკა ხელისუფლების მიერ პირწმინდად წაგებულ დავებსა და მოსარჩელეების სასარგებლოდ გადარიცხულ ასეულობით მილიონს ითვლის. ჩაქვის ოაზისიდან ბაზალთის დასასვენებელ კომპლექსში დასვენება, ღირსების ორდენი, ფული, ეს ყველაფერი სკოლის ნაციონალურ დირექტორებს. მართველი პარტიის კოორდინატორი დირექტორები აჭარული არდადეგების შემდეგ უკვე ბაზალთის ტბაზე ისვენებენ. რუსთავის საჯარო სკოლების ხელმძღვანელები ბაზალთში გამგზავრებამდე ქვემო ქართლის გუბერნატორმა ღირსების ორდენი დააჯილდოვა, ხოლო პრეზიდენტმა 600 ლარი დაასაჩუქრა. თანხა პრეზიდენტის ფონდიდან პირდაპირ სკოლების დირექტორების ანგარიშებზე ჩაირიცხა. დაახლოებით 4 საათიანი შეხვედრის შემდეგ განათლების ახალი მინისტრი რუსთავის საჯარო სკოლების დირექტორებს დაემშვიდობა. ნაციონალ კოორდინატორი დირექტორები კი საკონფერენციო დარბაზიდან ბაზალეთის ტბის ნაპირისკენ გაემართნენ. საჯარო სკოლების დირექტორთა შეხვედრა და დასვენება ბაზალეთზე მედიისთვის დახურული და უფრო მეტიც გასაიდუმლოებულია. მიმდინარეობს ტრენინგი სკოლის დირექტორებისათვის,
ჩვენ ხვდებით, ეს არის ტრადიცია, ყოველი ახალი სასწავლო წლის დასაწყისში ხვდებით სკოლის ხელმძღვანელებს. გასაპასუხი ბევრ მასწავლებელ დირექტორების ბევრ შეკითხვასა და საუბარი იყო ძალიან ბევრ პრობლემებზე. თუმცა ბაზალეთის საბრძოლამდე საჯარო სკოლების ნაციონალური კოორდინატორები ქვემო ქართლის გუბერნატორმა ღირსების ორდენით პრეზიდენტმა კი 600 ლარი დაასაჩუქრა. დირექტორებს ეს თანხა პირად ანგარიშებზე პირდაპირ პრეზიდენტის ფონდიდან გადაერიცხათ. და 17 სკოლის დირექტორი დაჯილდოვდა ღირსების ორდენით, გადაეცათ მათ ძალიან დამსახურებულ ყველა ღირსების ორდენსაც შესაბამისად ახლოს ფინანსური წახალისებას და ეს როგორც ყოველთვის როგორც წესი ისე ხდება. ღირსების ორდენოსანი დირექტორი ირმა მიმინოშვილი ქვემო ქართლის გუბერნატორის პირველ მოადგილესთან ერთად, ღირსების ორდენოსანი დირექტორი სვეტლანა ბიძაძე, ფოტოსავარაუდოდ ჩაფში, ნაციონალური კოორდინატორების შეკრებაზე გადაღებული. გურანდა სირბილაძე, ღირსების ორდენოსანი კოორდინატორი დირექტორი ქალაქის მერთან და ვიცემერთან ერთად წვეულებაზე. ირმა მიმინოშვილი ასევე ღირსების ორდენოსანი კოორდინატორი დირექტორი გუბერნატორთან ერთად. რუსთავის საჯარო სკოლების დირექტორებისგან განსხვავებით, ქალაქის საბავშვო ბაღების ნაციონალური კოორდინატორი თანამშრომლები პარტიული შეხვედრისათვის ნაციონალური მოძრაობის რუსთავის ოფისში იკრიბებოდნენ. თუმცა პარტიის ოფისთან მეცხრე არხის კამერების გამოჩენისთანავე შენობაში შესვლა გადაიფიქრეს. კოორდინატორები ხართ თქვენ? არა, ამ წევრები ხართ? არა, შემედი შემთხვევით მეგობართა რა. ამდენი ხალხი შემთხვევით მოხდით? ამორჩევლის მოსყიდვის მორიგი ფაქტები ამჯერად თიანეთში გამგეობის თანამშრომლები მხარდაჭერის სანაცვლოდ მოსახლეობაში ფულს არიგებენ. თვითმხილველთა თქმით საქმეში ჩართულია პოლიციაც. 200 ლარის გარდა ამორჩევლის მოხსნამის ცდელობა თიანეთში ლუდით და სიგარეტითაც ხდება. ადგილობრივები თავადადასტურებენ, რომ გამგეობის თანამშრომლები ნაციონალური მოძრაობის სახელით მათ ფულს თავაზობენ. უფრო მეტიც, თიანეთელები ამბობენ, რომ მათ 300 ლარიან დახმარებაზე აწერინებენ ხელს, რეალურად კი ხელზე 200 ლარს აძლევენ. ცხეთამთიანეთის საინფორმაციო ცენტრის მიერ გავრცელებული ინფორმაციას რაიონში ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერებისთვის ფულის დარიგების შესახებ თიანეთის მოსახლეობა მეცხრე ახტანაც ადასტურებს. განცხადებები დააწერნეს ვიღაცებს, რომ 200 კერა 300 ლარები გამოუწერეს. აქედან ალბათ რავიც ვიღაცა მის ასლარები მოტეხა და თვითონ დაარიგეს მისეს, ვისაც ისაქნეს. თავიანთ მომხრეებზე რა, 200 ლარები მისეს. ადგილობრივების თქმით, მართველი პარტიის მხარდაჭერის მოთხოვნით, მოსახლეობის ნაწილს 10-დან 200 ლარამდე თანხას გამგეობის თანამშრომლების თავაზობენ. და ირი არიგები რა, ვიღაცას პატარა ბიჭებს აიჭერენ, ფულს შაუდებენ, რომ აი ჩვენ ხარეზე იყავი, ან ლუდის ფულს იცემენ, ან სიგარეტს. აი ეგეთ რაღაცებს თამაშობენ. სოფელ დოროულების მკვიდრი ნუგზან ნადირაშვილი ამბობს, რომ მასთან ნაციონალური მოძრაობის მხარდაჭერის მოთხოვნით რაიონის გამგებლის წარმომადგენელი რამდენჯერმე იმყოფებოდა. აი რო გადმოხედე ჩვენთან და ოფიციალურათო ყველაფერს გავაკეთებ, სახსაც აგიშენებ თუ გაგეხმარებ თუ დახმარებას ფულზე დახმარებას გაგიწევთ და უარი უთხარ. და წავიდე იმის შემდეგ აღარ მოსულა. მოსახლეობისთვის თანხის დარიგების შესახებ ინფორმაციის გადამოწმება ჩვენმა გადამღებმა ჯგუფმა თიანეთის მუნიციპალიტეტის გამგეობაში სცადა. თუმცა ადგილობრივი თვითმმართველობა ჟურნალისტებისთვის დახურული აღმოჩნდა. თანამშრომლებს ფანჯრებიდან იყურებიან. ვიღაცა პასუხი გამგებლებთან დაკავშირებული. თქვენ უყურებთ 19:09-ზე ჩვენი მოსმენა, ასევე შეგიძლიათ რადიო უცნობზე FM 98. ლილოში ქლორის გაჟონვის გამო მოწამული 18 წლის ახალგაზრდა წუხელ საავადმყოფოში გარდაიცვალა. ლაშანარიმანძე ასთმით იყო დაავადებული, მოწამლის შედეგად კი მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა უკიდურესად დამძიმდა. 18 წლის ახალგაზრდა 7 დღის განმავლობაში კომიდან ვერ გამოვიდა. 3 ივლისს ლილოს დასახლებაში კომპანია კრისტალის კუთვნილი ავზიდან ქლორის გაჟონვის შედეგად 80-მდე ადამიანი მოიწამლა. დღეს ამ ფაქტის გამო კიდევ ერთი ადამიანი დააპატიმრეს. ლილოში ქლორის გაჟონვის შედეგად დაზარალებული 18 წლის ლაშანარიმანძე მოწამლიდან 7 დღის შემდეგ კლინიკაში გარდაიცვალა. მას მკურნალობა ასთმური დაავადების ფონზე უტარდებოდა. ინგოროყოს კლინიკაში ლაშანარიმანძე კომატოზურ მდგომარეობაში მიიყვანეს. პირველი თვითებიდან იყო ტვინის ღრმა დაზიანების სიმპტომატიკა, კომა, გასგოშკალით 3 ფულა, მხრივი მიდრიაზი და გუშინ საღამოს მზარდი ჰიპოტენზიის ფონზე განვითარდა. ის გაჩერება დაფიქსირდა სიკვდილი. 3 ივლისს ლაშანარიმანძე ბებიასთან ერთად შინ ავტობუსით ბრუნდებოდა. როგორც თვითმხილველები ყვებიან, ქლორმა ზუსტად იმ დროს გაჟონა, როდესაც მგზავრები ცავსი ავტობუსი იქვე მაღაზიასთან გაჩერდა. როგორც კი სუნი იქნეს ხალხი დაიფანტა, ხოლო ლაშანარიმანძე ადგილზე დარჩენილ ორსულ ქალსა და მოხუც ქალბატონს ავტობუსიდან ჩამოსვლა შეეხმარებოდა.
ალბათ იმის გამო რომ არ იყო დაცული ის პირობები რომელიც უნდა ყოფილიყო, ალბათ იმის გამო რომ იქ არ უნდა დებულიყო საერთოდაც და ალბათ იმის გამო ჩემო კარგო თუ ამ ქვეყანაში არაფერს არავის და არავის არ აყავს პატრონი და კიდევ იმის გამო რომ ერთი კარგი ციტოცხლე წავიდა აი ამის გამო არაფერს გამო ზიგმეკო ნაჯერ ჩვენ რომ გაზმაგაჟონა და გავიქეცით მერე და მერე გავიგეთ რომ ფლორი გასწდა რა ფლორი რა იყო არა ხალხი იყო აი პანდა კულტის მიერგოდა და ჩემი თავი ხედავდი მუხმო უკეთი გოგოებს როგორ მოათხევდნენ ბილოში ქლორის გაჟონვის საქმეზე სამართლ გამძავებმა მომხდარიდან რამდენიმე საათში დააკავეს ავზების მფლობელი კომპანია კრისტალის დირექტორი ლევან დაუთაშვილი. დღეს კი კიდევ ერთი ადამიანი სენტიმელ GMG-ის დირექტორი ქოჩა ყულეჯიშვილი დააპატიმრეს. მას ბრალი გარემოს დაბინძურებით ადამიანის ჯანმრთელობის ხელყოფის მუხლი წაუყენეს. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით კომპანია გადაზიდვებს ახორციელებდა. ბილოს დასახლებაში ქლორის აუზმა 3 ივლისს დაახლოებით 21 საათზე გაჟონა, რის შედეგადაც 80-მდე ადამიანი მოიწამლა, მათ შორის 9 მცირეწლოვანი ბავშვი და 2 ორსული. შიდა მიგრაციის გამო არჩევნებში მონაწილეობა შესაძლოა 700,000-მდე ადამიანმა არ მიიღო. ამჟამად ისინი ახალ მისამართებზე ცხოვრობენ და სამოქალაქო რეესტრში აღრიცხულები არ არიან. დაურეგისტრირებელი ამომრჩევლის სიმრავლის გამო პოლიტიკური პარტიების ნაწილი ეჭვობს, რომ ამ გზით არჩევნების გაყალბებაა შესაძლებელი. საარჩევნო სიებს პარალელურად სამი კომისია ამოწმებს. სახელმწიფო კომისიამ საბოლოო შედეგები ცესკოს 1 აგვისტომდე უნდა წარუდგინოს. თევნა ქავთარაძე ერთ-ერთი მათგანია, ვინც არჩევნებზე არასდროს ყოფილა. მიზეზი კი ის არის, რომ თევნა ქუთაისშია ჩაწერილი და ბოლო 8 წელია თბილისში ცხოვრობს. დრო არასოდეს არ მყოფნის, რომ ჩავიდე ქუთაისში და ჩამოვიდე, უბრალოდ ვერასოდეს ვერ მოახერხე ამ 8 წლის განმავლობაში, რომ ერთხელ მაინც წავსულიყავი არჩევნებზე. კი მართალია, იმ დღეს დასვენება ან ძირითადად ემთხვევა კვირას, თუ არ ვწდები, მაგრამ რა ვიცი, რატომღაც მაინც ისე ხდება, რომ ვერ მივდივარ. თევნას მსგავსად არჩევნებში მონაწილეობა შესაძლოა კიდევ 700,000-მდე ადამიანმა ვერ მიიღოს. სიების დაზუსტების სახელმწიფო კომისიაში ამის მიზეზად შიდა მიგრაციას ასახელებენ. ეს არის ჩვენ შემთხვევაში უკვე დადასტურებული მიგრაცია, რითაც უკვე კონკრეტული რეგისტრირებული ამჩველი გვეუბნება გვიცხადებს ამის შესახებ. ჩვენ ეს გარკვეული მონაცემებით დამუშავების შედეგად ამ ეტაპზე მიახლოებით არის მთლიანი ამჩველთა რაოდენობის 18% დაახლოებით 700,000-მდე ამჩველი, რომელიც ცხოვრობს რეგისტრაციის ადგილიდან განსხვავებულ მისამართს. სახელმწიფო კომისიის სტატისტიკას არენდობა ამჩველთა ლიგა, რომელიც ციებს დამოუკიდებლად ამოწმებს. ლიგის წევრები ფიქრობენ, რომ დაურეგისტრირებელი ამჩველები შესაძლოა გაყალბებიან ბებისთვის გამოიყენონ. ამხელა დასახელებულ ციფრ 18-20% ეს უზარმაზარი ციფრი მომავალში გაყალბების მსურველს საშუალებას მისცემს გამოიყენოს. ეს რაოდენობა ანუ შიდა მიგრაციით გადაფაროს ის დაუდგენელი და ზედმეტად მიწერილი ამორჩეველები. ყოველი გამოუყენებელი ბიულეტინი ამორჩეველის ხრიდან რა თქმა უნდა საფრთხის ქვეშ დგას და შეიძლება ავტომატურად მოხდეს 1500 დაწერილ საარჩევნო ბიულეტინში. შიდა მიგრაციის დროს გაყალბების თავიდან ასაცილებლად პოლიტიკური პარტიები ამომრჩევლებს ხელახალი რეგისტრაციისკენ მოუწოდებენ. კანონმდებლობის თანახმად ახალ მისამართზე 6 თვიანი ცხოვრების შემდეგ პირი ვალდებულია რეგისტრაცია თავიდან გაიაროს. სხვა შემთხვევაში მას 5 ლარი დააჯარიმებენ. დიმიტრი შაშკინის სამიტ თავდაცვის სამინისტროში განხორციელებული ხმაურიანი ცვლილების შემდეგ მინისტრმა დიპლომატებს ახალი პრიორიტეტები წარუდგინა, თუმცა რეალურად მასში ახალი არაფერია. შაშკინმა რეინჯერების სლოგანი გადმოაქართულა: არც ერთ ადამიანს არ მივატოვებთ. ეს არის ამერიკელი ჯარისკაცების დევიზი. არც მშვიდობიან დროს და არც ომში, ამ დამატებული ფრაზით შაშკინმა ამერიკელი რეინჯერების დევიზი საქართველოს თავდაცვის სამინისტროს სლოგანად გამოაცხადა. დიმიტრი შაშკინის სამტს უკვე მოყვა მკვეთრი შეფასებები. თავდაცვის სამინისტროს სამოქალაქო სტრუქტურად გარდაქმნის შემდეგ მინისტრი შაშკინი პირველია, რომელმაც სამიტე პრიორიტეტები წარმოადგინა. პირველი ტე თითოეულ სამხედროსა და მის ოჯახს სახელმწიფო ზრუნვას, მეორე ტე ტოტალურ განათლებასა და წვრთნას, მესამე კი ტოტალურ თავდაცვას გულისხმობს. დიპლომატიური შეფასება ატაშეებმა დიმიტრი შაშკინთან შეხვედრის შემდეგ გააკეთეს. ჩვენ ფიქრობთ მომავალ 20 წელიწადზე. საქართველომ ძალიან ბევრი რამ გააკეთა ერაყისა და ავღანეთის ლიბერალიზმის, თავისუფლებისა და დემოკრატიზაციისთვის. დღეს ამერიკელი და ქართველი ჯარისკაცები მხარდამხარი ბრძვიან უცხო მიწაზე თავისუფლების უზრუნველსაყოფად. ტოტალური თავდაცვისა და თავდაცვის კონცეფციისთვის საქართველომ ძალიან კარგი გზა აირჩია. დღეს ჩვენ მინისტრისგან მოვისმინეთ, რომ ის დაინტერესებულია სოციალური უზრუნველყოფის საკითხით, რაც უმნიშვნელოვანესია ჩვენ გვსურს, რომ ყველაფერი სწორი გზით განვითარდეს. გენერალთა კლუბის ანალიტიკური ცენტრის ხელმძღვანელის თამაზ იმნაიშვილის შეფასებით თავდაცვის ახალი მინისტრის ახალი სამოქმედო გეგმა არადამაჯერებელია, რადგან პირველ ტე წოდებული პუნქტის საკანონმდებლო დონეზე უამრავ ცვლილებას ითვალისწინებს. რეზერვის შესახებ ცვლილება კი კანონში ამ დრომდე არ შესულა. თამაზ იმნაიშვილი მთავრობის მხრიდან პოლიტიკური ნების არარსებობაზე მიანიშნებს. ყველა დონეზე, ყველა ტრიბუნიდან ჩვენი მეგობარი სახელმწიფოების უმაღლესი რანგის პოლიტიკოსები გვეუბნებიან ამას, რომ
პოლიტიკური კომპონენტია მთავარი დამოწყობელი და არა სამხედრო მომზადების დონე. თადარიგის ვიცეპოლკოვნიკ ლაშაქოიავა შეფასებით კი ახალი პრიორიტეტები კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებს ბოლო 8 წლის განმავლობაში დახარჯულ რესურსებს. 8 წელი აი მხოლოდ აი ამის გასარკვევად. არჯობდა ეკითხა იმათვის, ვინსაც გამოცდილება ჰქონდა და ცოდნა. ხო, ნაკლები თანხა დაეხარჯებოდა, ნაკლები ენერგია დაეხარჯებოდა, ნაკლები ძიება იქნებოდა. კვლევარების შეფასებით ტოტალური თავდაცვა პროპაგანდისტული იდეოლოგიაა და წინასაარჩევნო მანიპულაციას ემსგავსება. თუმცა ტოტალური ზრუნვა ჯარისკაცებზე ახალი ეს მართლობის შემდეგ მნიშვნელოვანია, რადგან სამხედრო სამსახურზე კონტრაქტის ხელმოწერისგან ბევრი ჯარისკაცი თავს იკავებს. ვლადიმერ პუტინის ახალი ინიციატივა და ევრაზიული კავშირის შექმნისკენ გადადგმული კიდევ ერთი ნაბიჯი გამარტივებული წესით მიენიჭოთ რუსეთის მოქალაქეობა მათ, ვინც საბჭოთა კავშირის მოქალაქე იყო ან ვისი მშობელიც საბჭოთა კავშირში ცხოვრობდა. ქართველი ექსპერტების განცხადებით რუსეთის პრეზიდენტის ინიციატივა პოსტსაბჭოთა სივრცეში რუსეთის სასარგებლოდ გრავიტაციული ცენტრის შექმნას ემსახურება, თუმცა მისი განხორციელების შანსები რუსეს პრაქტიკულად აღარ აქვს დარჩენილი. პატა აბულაძე ერთ-ერთია იმ ათასობით ქართველს შორის, ვისი დეპორტაციაც ვლადიმერ პუტინის მითითებით 2006 წელს განხორციელდა. ამბობს, რომ ამის გამო შვილებთან, რომლებიც რუსეთის მოქალაქეები არიან, ურთიერთობას ვეღარ ახერხებს. იქ ამყავს ოჯახი, ორი ბიჭი, დაბადებული გაზრდილები კი ჩემი გვარით, მოქალაქეები რუსეთის ფედერაციის. გამომატოვო დეპორტის საქართველოში, მიუმართე ლავროს, მიუმართე საელჩოებს. მოკლედ ამიხსენო ოჯახის წევრები არ ითვლება ახლობლად. ეხლა როგორც გავიგე, რა ვიცი, გააშეამსუბუქეთო და კი დამინგრეს ეს ოჯახი. 2006 წელს ქართველების რუსეთიდან დეპორტაციის ოფიციალური მოტივი ამ ქვეყნის მოქალაქეობის არქონა იყო. თუმცა 9 ივლისს რუსეთის პრეზიდენტმა დიპლომატებს ახალი ინიციატივის შესახებ განუცხადა. დღეს ბევრს სურს ისტორიულ სამშობლოს დაეხმაროს, რასაც ჩვენი წარმომადგენლობები სათანადოდ ვერ აფასებენ. მივიჩნევ, რომ აუცილებელია გამარტივებულად მიენიჭოს რუსეთის მოქალაქეობა მათ, ვინც საბჭოთა კავშირის მოქალაქე იყო, ან საბჭოთა კავშირში დაბადებულთა პირდაპირ შთამომავალია. То был гражданином СССР и прямым потомком родившихся в Советском Союзе. Владимир Путинის ინიციატივას მოქალაქეობის ახალი წესის შესახებ საქართველოს პარლამენტში ეხმაურებიან. თუ რამდენიმე თვის წინ მანვე თქვა, რომ რუსეთის სახელმწიფოს მიზანია აღადგინოს ევრაზიული კავშირი, რომელიც იქნება იმ ფარგლებში, რა ფარგლებშიც იყოს საბჭოთა კავშირი და უფრო ადრე რუსული იმპერია. როგორიც არ უნდა იყოს რუსეთის მცდელობა საბჭოთა კავშირის რეანიმაციის, მისი მოდერნიზებული სახით აღდგენის, ჩვენ აუცილებლად გავაგრძელებთ ნატოსთან შემდგომ ინტეგრაციას, გავაგრძელებთ საერთაშორისო მისიებში მონაწილეობას. საქართველოს სტრატეგიისა და საერთაშორისო კვლევის ფონდში მიაჩნიათ, რომ რუსეთის პრეზიდენტის ინიციატივა ევრაზიული კავშირის შექმნას უკავშირდება. თუმცა, როგორც აქ აღნიშნავენ, ამ ინიციატივას პერსპექტივა არ აქვს. ქალაქთვის მიცემა რუსეთისა ნიშნავს რუსეთის სახელმწიფოს მხრიდან სხვასთან ერთად იმ დაგვარი ვალდებულების აღებას, როგორც არის სამსახურის ზრუნველყოფა, ყოველ შემთხვევაში ხელშეწყობა, საპენსიო ზრუნველყოფა და ასე შემდეგ. და რუსეთის ბიუჯეტი ფიქრობ, რომ აზრგავა სულ უფრო და უფრო ნაკლებად შეძლებს არათუ პოსაბჭოთა ქვეყნებიდან ახალი მოქალაქეების ზრუნველყოფას, არამედ თავის საკუთარი მოქალაქეების ზრუნველყოფასაც. რუსეთის საემიგრაციო სამსახურმა 9000-მდე ქართველის დეპორტაციის გადაწყვეტილება ზუსტად ერთი თვის წინ მიიღო. ქართულ ხალხზეა დამოკიდებული ივლის თუ არა საქართველო ევროპული გზით, აცხადებს ევროკომისარი შტეფან ფულე. ის დღეს ბათუმში მიმდინარე კონფერენციაზე სიტყვით გამოვიდა. მისი თქმით, მნიშვნელოვანია დემოკრატიული ინსტიტუტების განვითარება, პოზიტიური ნაბიჯი აგრეთ წოდებული მასკერის დანერგვაც, რომელიც საკაბელო მაუწყებლებს ყველა არხის ჩართვას ავალდებულებს. გამოსვლის დროს ევროკომისარი საარჩევნო კოდექსში შეტანილ ცვლილებებსაც შეეხო. მთავარი ეს ცვლილებები იყოს გარანტი, რომ არჩევნები სამართლიანად ჩატარდება, განაცხადა შტეფან ფულე. We would be here if we did not share a core set of რაც შეეხება საქართველოს ოქტომბრის არჩევნებს, იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. არჩევნები უნდა იყოს თავისუფალი და სამართლიანი და თავიდან უნდა ავიცილოთ პოლარიზებული პოლიტიკა. ამ არჩევნებზე კანონის უზენაესობა, ადამიანის უფლებები და ფუნდამენტური თავისუფლებები უნდა იქნეს დაცული. საგარის რაიონში ერთდროს 130 კომლიან სოფელში დღეს მუდმივად მხოლოდ 12 ოჯახი ცხოვრობს. სოფელ მახურას მოსახლეობის საშუალო ასაკი 70 წელია. იქ არ არსებობს აფთიაქი, მედპუნქტი, ბანკომატი. დაწყებითი სკოლის ერთადერთ მოსწავლეს კი ყველასაგანს ერთი მასწავლებელი ასწავლის. რამდენიმე წლიანი მიგრაციის შედეგად მრავალკომლიან სოფლის მახურაში დღევანდელი მონაცემებით მხოლოდ 12 ოჯახი ცხოვრობს. მათი უმრავლესობა მოხუცებია. 80 წელს გადაცილებულ ადამიანებს კი მათი კუთვნილი პენსიის და შემწეობის მისაღებად 14 კილომეტრის გავლა თვეში ორჯერ ფეხით უხდებათ.
12 კილომეტრი იქეთ 12 უკან დაბუნდებით. გაჭე ეს პენსიაზე. პენსიას დახმარება არ მოყობა. ასაურ კაუს გაძლევე. მეორე ეს ისე რომ გადაიერო გადმეიარო. ესა ჩვენ გასაჭირი. არ შემიძლია პენსია კი მაქვს 110 ლარი დამსახურებით მე ნამუშევარი ქალი ვარ იზიხნისა კომუნისტები როს მარა არ შემიძლია ახლა სიარული 82 წელს ქას 7 კილომეტრი ექსტრა 7 აქ 14 კილომეტრია მამდი ფოსტამდი. სხვა ბევრ ყოველდღიურ პრობლემასთან ერთად თითქმის დაცლილ სოფელში ხშირია მგლების შემოსევის ფაქტებიც. მოსახლეობა მტაცებელი ცხოველებისგან თავდაცვის ნებართვას ითხოვს. ოჯახები შედიან ბოდიშანთვალის სასახლეებში, ცხრები, საქონლის სამესში. თემის რწმუნებულმა ზიტა ჩაკვეტაძემ ჩვენთან საუბრისას აღნიშნა, რომ სოფელში მგლების შესვლის ფაქტები მართლაც ხშირია, თუმცა მოსახლეობა ცხოველისგან თავდაცვის უფლება აქვს. სოფლის რწმუნებულის თქმით, მოხუცებს პენსიების პრობლემაც უახლოეს მომავალში მოეხსნებათ. აუცილებლად მოგვარდება ეს პრობლემა. ჩვენ მიმართეთ ლიბერტი ბანკის ხელმძღვანელობას, სოციალურ სამსახურს და უახლეს მომავალში გადაიჭრება ეს პრობლემა. არის ხშირი შემთხვევები და მოსახლეობას აქვს ნებართვა, თუკი მის საკარმი დამოში შემოვა და მსხვილფეხას გამონადგურებს, შეუძლია რომ მოკლას ეს ცხოველი. სანამ ხელისუფლება სოფლის პრობლემებით დაინტერესდება, მოსახლეობას მათ წინაშე არსებული ყოფითი სირთულეების დადაჭრა საკუთარი ძალებით უწევთ. მოკაშირი წერია 63 წლიდან მე არ მაქვს უბრალოდ რომ მოკლა. იქსას არ უნდა ჩავისხო. გელი რომ მოკლა. და თაფი ჩემი თემიტო რაიონზე ჩაობა. სოფლიოში მიმდინარე მნიშვნელოვანი ამბები კრასნოდარის სტიქიის შემდეგ. დაზარალებულები დახმარების მოლოდინში არიან, ასობით ოჯახი უსახკარო და დაარჩენილი. სტიქიის ზონაში აღდგენითი სამუშაოების ფონზე მოსახლეობის უკმაყოფილება მატულობს. სტიქიიდან 5 დღის შემდეგ 32 წლის ელენა ტოპალოვა სახლში დღეს პირველად დაბრუნდა, თუმცა საცხოვრებელი ადგილის ნაცვლად მას ნანგრევები და განადგურებული ნივთები დახვდა. ახლა მხოლოდ დახმარების იმედზეა. Мы надеемся, что как-то помогут. Имеди гокс დაგвахმარებიან ორბოშთან ერთად საცხოვრებელი სახლისა და ქონების გარეშე დავშით. არ გვაქვს ტანსაცმელი, ფეხსაცმელი, არც ავეჯი. მხოლოდ იმედით ვარცხებთ. ამჟამად ნათესავებთან ცხოვრობ. ელენას მდგომარეობაში კიდევ 29000 ადამიანია. მოსახლეობის დიდი ნაწილი ხელისუფლების დახმარებით უკმაყოფილოა. выгребли, не убирают уже 3. ნაგავი თვითონ მოაგროვეთ ზედიზედ, მესამე დღეა არასუფთავებენ ირგულ ყველაფერი გვამების სუნი დყარს. Всё валялось, всё. კრიმსკის ათასობით მცხოვრები ამდრომდე თავშესაფრებში რჩება. ქალაქში ჰუმანიტარული ტვირთის დარიგების პუნქტებში კი ხალხის ნაკადი არ წყდება. თუმცა ადგილობრივები ხელისუფლებას არაორგანიზებულობაში ადანაშაულებენ და ამბობენ, რომ დახმარება ყველა დაზარალებულამდე ვერ აღწევს. კანონით ხელისუფლება ამ პროცესში ჩართული უნდა იყოს, ეს ტრაგედია კი 100%-ით მათი ბრალია. კრასნოდარის ტრაგედიას 172 ადამიანი შეეწირა. ყველაზე დიდი მსხვერპლი წყალდიდობას კრიმსკში მოყვა. ეკლესიაში დღეს გარდაცვლილთა სულის მოსახსენიებელი პანაშვიდი გადაიხადეს. Вчера где-то около Кушин დაახლოებით 18 ადამიანი დაკრძალეს, დღეს კი 15-16. მათ შორის ერთი ახალშობილი იყო. 15-16, не знаю. ისინი კი ვინც ტრაგედიას გადაურჩნენ, ჩვეულ ცხოვრებას კიდევ რამდენიმე თვე ვერ დაუბრუნდებიან. რუსეთის უზენაეს მასასამართლომ 2011 წლის დეკემბერში სერგეი უდალცოვის 10 დღიანი პატიმრობა არაკანონიერად ცნო. ამის შესახებ ოპოზიციონერმა ლიდერმა ტვიტერის საკუთარ გვერდზე განაცხადა. მისივე თქმით, სასამართლოს დადგენილება მან პოსტით მიიღო. უდალცოვი რუსეთის ხელისუფლების ფიზიკური და მორალური ზიანისთვის კომპენსაციის სახით წინასწარი დაკავების იზოლატორში გატარებული თითოეული დღისთვის მილიონი რუბლის გადახდა სთხოვს. რაც საბოლოო ჯამში 10 მილიონს შეადგენს. მემარცხენე ფრონტის კოორდინატორი დეკემბერში დემონსტრაციის დროს პოლიციისთვის დაუმორჩილებლობის გამოდააკავეს. მაღაროელების გაფიცვა ესპანეთში, დედაქალაქის ცენტრში შეკრებილმა ათასობით დემონსტრანტმა მთავრობის მხრიდან დაფინანსების შემცირება გააპროტესტა. მაღაროელების აქციას მადრიდელთა ნაწილიც შეუერთდა. დემონსტრაცია საბოლოოდ პოლიციასთან შეტაკებაში გადაიზარდა. აქციაზე სამართალდამცველების გამოჩენამ მომიტინგეების გაღიზიანება გამოიწვია. გაბიცულმა მაღაროელებმა და მათმა მხარდამჭერებმა პოლიციელებს აალებადი საგნები და ქვები დაუშინეს. მადრიდის ცენტრში მობილიზებულმა სამართალდამცველებმა აქცია რეზინის ტყვიებით დაშავეს. დაშავებულია 53 ადამიანი, მათ შორის 12 პოლიციელი, დაკავებულია ერთი მაღაროელი.
შავი მარშის მონაწილეები მთავრობის მხრიდან სუბსიდიების შეწყვეტას აპროტესტებენ. ესპანეთში ფინანსური კრიზისის გამო ბიუჯეტიდან ქვანახშირის მაღაროების დაფინანსება 301 მილიონი ევროდან 111 მილიონ ევრომდე შემცირდა. მაღაროთა კავშირის განცხადებით 8000 ადამიანს სამუშაოს დაკარგვის საფრთხე ემუქრება. გამოსავალი უნდა ვიპოვოთ, ჩვენ სხვა ალტერნატივა არ გვაქვს. მაღაროს გარეშე ჩვენ ვერაფერს შევძლებთ. ჩვენს რეგიონში სხვა არაფერია. ქვეყნის სხვადასხვა რეგიონიდან დედაქალაქში ჩასულ მაღაროელებს სოლიდარობა მადრიდელებმა გამოუცხადეს და დემონსტრანტებს ოვაციებით შეხვდნენ. ძალიან დიდი გრძნობაა, როდესაც უამრავი ადამიანი კეთილ განწყობას გამოხატავს და გესალმება. იმედია, რომ ხვალ უფრო დიდი აქცია გაიმართება. არ შემიძლია ის ემოცია გამოხატო, როდესაც მადრიდში შემოვედით და ხალხი დაგხვდა. კრიზისის გამო ესპანეთში უმუშევრობა 25% აღწევს. ქვეყნის ეკონომიკა წელს 1.7% შემცირდა. ეკონომიკური რეცესია ბოლო 3 წელიწადში ქვეყანაში უკვე მეორედ. ხათაში არმას ციხის ტერიტორიაზე ანტიკური ქალაქის ნაშთებს მიაკვლიეს. არქეოლოგებმა სამეფო დარბაზის ოთახები და სამუშაო იარაღები აღმოაჩინეს. ამ ტერიტორიაზე გათხრები 1944 წლიდან ტარდება. იმ დროიდან დღემდე ხათაში სამეფო აბანოს მარანისა და წარმართული ტაძრის ნანგრევები აღმოჩენილი. ეს ხეთაში ბაგინეთის მთაზე მდებარე არმას ციხის ტერიტორიაა. ადგილი, სადაც 2012 წელს დაწყებული არქეოლოგიური გათხრების შედეგად ანტიკური ხანის სენაკები და სამუშაო იარაღები აღმოაჩინეს. შუა დღის სიცხის გამო არქეოლოგებს გაწმენდითი სამუშაოები უკვე დასრულებული ჰქონდათ. ბოლოს აღმოაჩინეთ აი ორი სამშენებლო პერიოდის, მეორე, მესამე და მეოთხე, მეხუთე საუკუნის ნამოსახლარი, რვა ნაგებობა. აქ მოხდის შემთხვევით დასათვალიერებლად ამოვედი დღეს და ძალიან გამიკვირდა, რომ ასეთი საოცარი ადგილი ვნახე, ძალიან რთული. როგორც მითხრეს, სხვადასხვა ფენებისგან შედგება. მეცნიერთა ნაწილი მიიჩნევს, რომ აქ სამეფო სასახლე იყო. ნაწილის აზრით კი ამ ადგილას იარაღებს ინახავდნენ. შენობის წინ მსხვერპლს წირავდნენ. აქ მარანი იყო, სადაც ღვინოსა და პურს ინახავდნენ. ქვევრების საერთო ტევადობა 20 ტონაზე მეტია. აქ კი სამეფო აბანო იყო. აქ იყო სამეფო რეზიდენცია, გათხრილია აბანოები, სასახლეები, წარწერებია ნაპოვნი ბერძნული და არის საქართველოს სამეფოს პირველი რეზიდენცია. ექსპედიცია მცხეთაში ორ დღეში დასრულდება. აღმოჩენილი ნაქალაქარისა და ნივთების პრეზენტაციას ეროვნული მუზეუმი და კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტო რამდენიმე დღეში გამართავს. გოგიდოლიძის ცნობილი ჰიტების თანამედროვე არანჟირება ბრავო რეკორდსის ახალი პროექტის ფარგლებში 20 საუკუნის საუკეთესო ქართველი მომღერლის 11 სიმღერა ახლებული ვერსიით ჩაიწერება. უნიკალური მასალა, რომელიც წლების განმავლობაში თაროზე ინახებოდა, მალე თანამედროვე ინტერპრეტაციით აჟღერდება. ექვსმეტი წლის შემდეგ ქართველი მაყურებლისთვის გოგიდოლიძის სიმღერები ახალი ინტერპრეტაციით აჟღერდება. კომპოზიტორის ზვიად ბოლქვაძე ყველასათვის საყვარელი მომღერლის ჰიტებად ქცეული სიმღერების თანამედროვე არანჟირებაზე მუშაობს. სირთულეები ძალიან ბევრია, რადგან ხმა, რომელიც არსებობს, რჩება უცვლელი, უკვე ნამღერია და ბევრი კორექტირების საშუალებას არ იძლევა. ანუ უნდა მოვარგოთ ამ ხმას მუსიკალური მასალა. გოგიდოლიძის მრავალი წლის წინ ჩაწერილ სოლო პარტიებს ბრავო რეკორდში რამდენიმე თვეა ამუშავებენ. 11-ვე სიმღერის ელექტრონული ვერსია უკვე შექმნილია. მუსიკალური თვალსაზრისით ეს იქნება ძალიან ღირებული პროექტი. ძალიან ღირებული მუსიკა იქმნება კიდევ ერთხელ გოგის ხმით. ჯერ მხოლოდ 4 სიმღერის არანჟირებაა დასრულებული. კომპოზიტორის თქმით, სიმღერების მუსიკალური ფორმა უცვლელი დარჩება. შეიცვლება მხოლოდ ჟღერადობა და ჰარმონიული ნახაზები. ხმალი ავლესოთ, იყო არა იყო რა, ქართველების ერთად ყოფნა ომში წასულო ვაჟკაცო, ის სიმღერებია, რომლებიც გოგიდოლიძემ გარდაცვალებამდე ცოტა ხნით ადრე სოლო ალბომისთვის სტუდია მელოდიაში ჩაწერა. ეს იქნება ნამდვილი ჰიტები, რომ გამოვა ქართულ ბაზარს აუცილებლად დაიპყრობს. ამ ყველაფრისთვის, ამ პროექტის განხორციელებისთვის და ფინანსური მხარდაჭერისთვის მე მინდა დიდი მადლობა გამოუცხადო ქალაქ თბილისის მერიას და კომპანია GVS. გოგიდოლიძის სიმღერები, რომელიც ქართულმა მსმენელმა დიდი ხნის წინ შეიყვარა, თანამედროვე არანჟირებითა და ახლებური ფორმით მზად შემოდგომაზე იქნება.
გოგიდოლიძის სიმღერების შემდეგ გოგი ახალკაცი თავისი მადრიცით მთავარი თემებისა და სტუმრების შესახების თავადი საუბრებს. გოგი თამაში. სამშვიდობის ნათია, ისე წარმოგდგინე, უნდა მემღერა ერთხელ, მაგრამ არა, ფორმატი ამის საშუალებას არ იძლევა. დღეს ვისაუბრებთ თემაზე, რომელიც უკვე რამდენიმე დღეა გრძელდება, თუმცა დღეს რაღაც გაურკვეველი გაგრძელება მიიღო, საქმე ეხება სააქციო საზოგადოება ქართულ ჯგუფს, როგორც მოიხსენება საასრულებო ბიურო ახალი ინიციატივით გამოდიოდა, იყო მოსალოდნელი, რომ დაინიშნებოდა ან ახალი აუქციონი, ან ჯგუფი გადავიდოდა მთლიან სახელმწიფოს ფლობელობაში, თუმცა გამოინახა რაღაც მესამე ვარიანტი, დაინიშნება იძულებითი მმართველი. რას ნიშნავს ეს? რას შეცვლის ეს გადაწყვეტილება? ქართულ ბანკის გენერალური დირექტორი ნოდარ ჯავახიშვილი იქნება ჩვენი სტუმარი. ამის შემდეგ განვაგრძობთ კვლავ საუბარს ჯარიმებზე. მოგესალმებით, რომ ბოლო დღეების განმავლობაში კონტროლის პალატის უფროსი სახელმწიფო აუდიტის სამსახურის წარდგინებით თბილისის საქალაქო სასამართლომ რამდენიმე ათეული ადამიანი დააჯარიმა და ჯარიმების სრული რაოდენობა მილიონ ლარს აღემატება, მათ შორის რეკორდული 177,000 ლარი დაჯარიმებული კონსერვატიული პარტიის წარმომადგენელი გიგა ბუკია იქნება ჩვენი სტუმარი. ის მოგვიყვება რა ხდებოდა პროცესზე, რა ხდებოდა დაკითხვაზე აუდიტის სამსახურში და გადაცემის ბოლოს სპორტზე, უფრო ზუსტად კი სპორტზე და პოლიტიკაზე. ნონა გაფრინდაშვილი, ჩვენს ეთერში ვფიქრობ, რომ ქალბატონი ნონას რეგალიების ჩამოთვლას აზრი არ აქვს, ყველა მისი ცისის ვინ არის ნონა გაფრინდაშვილი. მადლობა და წარმოდები ახალგაზრდის მატრიცა ახალი ამბის დასრულებისთანავე გავა ეთერში. თქვენ უყურებთ მე 9:09 საათზე ნათელაზაშულთან ერთად და ყველამდე გემსჯობით ახალგაზრდა.